ბატონი ალექსანდრე რაქუიაშვილი. Მადლობა, ბატონო ირაკლი. თქვენი ანგარიშიდან ჩვენ ხედავთ, რომ წინა წელს ბევრი ბიზნესი დაასუბსიდირა პირდაპირ თვირიბად მთავრობამ. Მაგალითად, დაასუბსიდირა ფაქტობრივად მილიარდით საბანკო სისტემა. გამოისყიდა სამშენებლო კომპანიებისგან 30% ბინების, რომელიც აშენებული იყო. Ამავდროულად უამრავმა ადამიანმა დაკარგა სამსახური. Მათ შორის იმიტომ, რომ ამოქმედა რეგულაციები მთავრობის მიერ ინიცირებული. Ანუ ერთი მხრივ თქვენს გამო ხალხი გაღარიბდა და მეორე მხრივ რესურსები, რომელიც თქვენ მათ შორის ვალის სახით აიღეთ, იმ ვალის, რომელსაც ჩვენი შვილები და შვილიშვილები გადაიხდიან, დაასუბსიდირეთ ჩვენი საზოგადოების ალბათ ყველაზე მდიდარი ფენა. Და მე მაქვს კითხვა, თქვენი აზრით პრინციპი, რომ ღარიბების ხარჯზე ყველაზე მდიდრები გავამდიდროთ, ეს სამართლიანი პრინციპია? Მადლობა. ბატონი ალექსანდრე რაქვიაშვილი, მადლობა თქვენი შეკითხვისთვის. Შეიძლება ვიცით რა არის, თქვენ ახლა გითხეთ, რომ მაგარ დაასუბსიდირა მთავრობა მილიარდით საბანკო სისტემა. Მართლაც ისეთი კითხვა და ძნელი არ დაეთანხმო ადამიანს, როცა თუმცა ამის თაობაზე ალბათ ბექას შეიძლება გითხოთ, ლილუაშვილს სახარ არის, მაგრამ ბექა აქცენტ პასუხს და სხვებიც, მაგრამ ჯამში მთლიანობაში მაშინ ისეთ სიტუაცია იყო, მაშინ ეკონომიკური გუნდი მუშაობდა აქტიურად, საჭიროებდა დახმარებას, ზოგადად საჯარო სექტორი უკაცრავად ბიზნესის დახმარება იყო აუცილებელი. Შეხება ვალებს ამის თაობას მოგახსენეთ, რომ საგარეო ვალი არის გაზრდილი, ის ვალები, რომელიც ნაღებული შემდეგ, ესე იგი 3 მილიარდი, როგორც მე ვთქვი, დაეხმარა 3 მილიარდი თავრობა დაეხმარა მაშინ ბიზნეს 1.3 მილიარდით ჩვენს მოქალაქეებს. ამას გარდა ძალიან ბევრი დაიხარჯა ბუნებრივია COVID პანდემიასთან ბრძოლაში, ჯანდაცვის სამინისტროს გაეხარჯა ძალიან ბევრი ხარჯი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი საჭიროებდა დაფინანსებას.